მაშინ და ხალხი ყველა მიწოდა რომ სამშობლოს ჭირდება დაცვა. არავითარი მითქმა მოთქმა არავითარი. თქვენს თაობაში ბევრი გაიწვიეს პირობითად, ვის ტოვებდნენ, ვის არიწოვებდნენ ჯარში ბიჭებიდან? არა. ეხლა თუ გახსოვთ. არავითარი. მე არ ვიცი ეხლა მე კომისარიატის მუშაობის პრეფიკა არ ვიცი და ვერ გეტყვი. მაგრამ ვინც ვარგისი იყო თითქმის ყველა გაიწვიეს. მიგიყვანეს გორში, ამის მერე თქვენ სადგანაწილებენ? ხო, გვანაწილებდნენ, მე გვანაწილებდნენ ფრონტზე. მე გორიდან უკვე ორჯერ ნიგერიაში გადავიყვანეს. მანქანები, მაშინ მოძრაობა არ იყო, გარდა სამხედროების არავინ არ მოძრაობდა. სამხედრო გზით ჩამიყვანეთ და გერმანელები უკვე ორჯონიკის გარეუბანი აღებული ჰქონდათ. აა, ეგრევე ფრონტზე წაგიყვანეს? მო, პირველი ფრონტი. გამოცდილება რამე ჰქონდათ მანამდე? აბა, როგორ გასწავლეს იარაღის თარიღა? მო, როგორ მასწავლეს? სანამ მივიდოდით ერთი 10 დღე ინსტრუქტები ჩაგვიტარეს. 10 დღე მოგვამზადეს. მაგალითად, მაშინ არ იყო ავტომატები, არ იყო. მაშინ საშხანები იყო. მერე მოვიდა ავტომატები, მერე შემოვიდა. მოგვამზადეს და ტერიტორიული რამე ყველაფერი და სროლა გასწავლეს, ანუ? კი, სროლა. ხო. 4 საათი სასროლებში ვიყავით. 4 საათი. ხო, ვიტოკიდან სროლას გვასწავლიდნენ. ავტომატიდან სროლას გვასწავლიდნენ. ხო და აქ საჭირო იყო მხოლოდ სროლა. სროლის იმ ეპოქისათვის იმ მოკლე დროში საჭირო იყო მხოლოდ სროლა. რომ დაგენახა გერმანელი და გესროლა და მოიკლა. ხო და ამას და მერე უკვე შევეჩვია და მერე რომ შეეჩვევი შენ თვითონ ადამიანი, შენ თვითონ ბევრ რამეს თვითონ იგონებ. იგონებ. როგორ მაგალითად მე პირველად აკოფი რომ მითხრეს უნდა გაითხაროს. ხო. აკოფის წინ ნაშალი მიწაში 1 მეტრში გადის ვინტოკის წყია. 1 მეტრში გადის. თუ დაწკეცილი არ გადის. და ესე იგი თუ თავის დაცვა გინდა 1 მეტრამდე მაინც უნდა ეს მიწა დაახლოებით 15 სანტიმეტრით უნდა ქონდეს რომ თავი დაიცვა. როგორ გავთხარო აკოფი? როგორ დავიცვა თავი? როგორ ესე იგი ეს ყველაფერი ნიუანსები თვითონ ეჩვევი. თვითონ მდგომარეობა გაიძულებს რომ ამ ყაიდაზე გარდაიქმნა. მე მაგალითად პირიმში ისა უკვე მასი ხუბაში გერმანელმა იცოდა სადაც მე ბლინდაჟი მქონდა. იმას იცოდა რომ მაგრამ ვერ მომკლა. ვერ მომკლა. იმან იცოდა მე სადაც ვიყავი. ეხლა დღე დაკვირვების საშუალებები არსებობს. დღე ზვერავ. ზვერავ სერიოტურბაში რავე და იცოდა გერმანელმა. ეხლა შენ თვითონ მოგდის თავში აზრები როგორ დაიცვა თავი და როგორ გადარჩე. ანდა აბას თუ არ მორალურად არ გაწყდი ამას ახერხებდა. თუ მორალურად ვიძახი რომ აი ახლა მოვკვდები, აი ახლა მოვკვდები, ამას ვერა. ხელმძღვანელობაზე რა სიტყვით? აი რომ მიხვედით პირველად აღმოჩნდით ფაქტობრივად საჯარისო შენაერთში, რაღაცა უნდა აკეთოთ, ყავთ ხელმძღვანელები. ხელმძღვანელები სავარაუდოდ რუსები არიან. თუ ქართველები? ხელმძღვანელები რუსები არიან. აი ხელმძღვანელობა როგორი ქონდა ჯარის მენეჯმენტი რუსებს? ეს ორჯონიკის ოპერაცია დაიხიეს უკან გენერალები გამაგრდა ელხოტოვაში. ეხლა მე არ ვიცი თქვენ ამ ჩრდილო კავკასიის ტერიტორიის როგორ ისე. მეტრაკლებად ვიცი გეოგრაფია. ხო. იქ ეს ელხოტოვა უზნაოია. აკედალი გზა იქა. ეს გამაგრდა. და მე გამიწვიეს უჩებდი ბატალიონში. ასე იგი საშუალო სკოლა დამთავრებულები მე
სამხედრო სასწავლებელში. ანუ ესო მოიგერიეთ მტერი, მე გადაგიყვანე სამხედრო სასწავლებელში. იქ რა უნდა გასწავლო? იქ არის 8 საათიანი გრაფიკი. თავდაცვა, შეტევა, დასვენება, პოლიტმეცადინეობა, ყველაფერი, იარაღი და ყველაფერი. ფრონტზე რა პირველად რომ მიხვედით 42 წელს, რა სიტუაცია დახვდათ? 42 წელი ის არის, რომ ჯერ კიდე გერმანია რო იგებს, ასე რომ გონია ხალხს. სიტუაცია დახვდა ძალიან ცუდი. მორალურად, მაგრამ მორალურად ხალხი გატეხილი იყო, მაგრამ შემართება მაინც იყო. არავის არ უთქვია, რომ აი ხო არის, რომ რაღაცა იმას გამო არა პირიქით. ყველა მოითხოვდა. ამ დროს ის სტალინის ბრძანება ნიშაგუნაზად გამოსულია? გამოსულია. და რას ნიშნავს ეს პრაქტიკაში? პრაქტიკა ეს იმას ნიშნავს, რომ ჯარში სიბულიანტები არიან. სიბულიანტები არიან. ჯარში, რომლებიც თვალთ მაქცობენ, მაგრამ სათანადო ორგანოების ყურადღების ცენტრშია მოქცეული. ყველაფერი და მაშინ ორგანოები ისე კი არ მუშაობენ ახლა, რომ დაიჭერა და ვერ გავგვიეთ ეს საიდან იყო და რომ ყველაფერს ადგენენ და სასწრაფო ზომებს ღებულობენ. სასწრაფო ზომებს და ყურადღებით არის ორგანოები. ასობი ადელს უთანხმობენ. ასობი ადელს. რომელიც რაშვება კონკრეტულად? რომელიც ათვალთვალებს საჯარისო ხელმძღვანელების მოქმედებას. ფრონტზეც და ზურგშიც.